ჩემი დიდი სურვილია, რომ საქართველოს ჩატარდეს UFC. აქ სხვა შორის ჩემი მენეჯერი დენი რუბი არის და დენი რუბიმ მოაწყო ეგ შეხვედრა და მიიღო მაგაში მონაწილეობა, რომ შეხვედრო და ანუ რეალურად დაიძრა საქმე. ნახოთ რამდენად გამოგვივა, იმიტომ რომ პირველ რიგში 16,000 ადამიანზე გათვლილი არენა უნდა გქონდეს და ეგ არ გვაქვს რა. თორე ისე რა თქმა უნდა მებრძოლები მაგრები ვართ, მაგრამ ანუ რაღაც პირობებს უნდა დავაკმაყოფილოთ რა და მოკლედ რავი, რაც შეგვეძლება, რაც შემეძლება, მე აქ ვარ და რამოდენიმე კარგი დარბაზი მინდა ავაშენო საქართველოში, სხვადასხვა ქალაქში, არ ვიტყვი ქალაქებს. და სისტემა რაც ჩვენს დარბაზში გვაქვს, ჯონ უცა აქ რა, დავუშვათ რომელ საათზეა ვარჯიშები, ბავშვები რა სისტემით ვარჯიშობენ, ჩვენ პროფესიონალები რა სისტემით ვარჯიშობთ, და მოყვარულები რა სისტემით ვარჯიშობს, იქ ჯიუ-ჯიტსუ ცალკე, მუიტაი ცალკე, კიკბოქსი ცალკე, ეს სისტემა მინდა გადმოვიტანო და რა თქმა უნდა სისტემა შევიმუშავებ და არ არის საჭირო რომ ჩამოვიყვანოთ.